ევროპა არაფერს არ გვართმევს. მე ახლა სოფლის მეურნეობაზე ძირითადად რომ მუშაობდი, მაგალითად ძალიან გაგვეხარდა, როდესაც 2014 წელს მოეწერა ხელი ასოცირების ხელშეკრულებას. იმიტომ რომ მანამდე რაღაცა წინაპირობები იყო, რომ მიგვეხცი აქამდე. ხო, იქ ვთქვათ, საპილოტე პროექტები, საკანონმდებლო და ასე შემდეგ. 2014 წლის შემდეგ საქართველოს ხელისუფლებამ ძალიან ბევრი კანონ პროექტი და ასე შემდეგ, იქ სურსათის უნებლობაზე DCFTI, HASPI და რაღაცები მიიღო. სამწუხაროდ დღემდე ეს პროექტები უმეტესობა არის ქაღალდზე და არა რეალობაში ასახული. და რატო არის ეს კანონმდებლობა და ეს კანონი კაი? იმიტომ რომ იქ სურსათის უნებლობაზე მაგალითად გეუბნება, რომ უსაფრთხო უნდა იყოს. ეხლა ევროკავშირში შევალთ, არ შევალთ და ასე შემდეგ, ეს ევროსტანდარტი და კანონმდებლობა ჩვენთვის არის კარგი. ჩვენი ჯანმრთელობის უსაფრთხოებაზეა საუბარი, ჩვენი ბავშვების უსაფრთხოებაზეა საუბარი და ეს თვითონ ეს სტანდარტები, რომელიც არის ევროპული სტანდარტები, არის ისევ ჩვენი სიკეთისთვის მიღებული, რომელიც ისედაც უნდა მივიღოთ და ისეც უნდა გავაკეთოთ.